მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს კოლეგას ლუქსემბურგის საგარეო საქმეთა მინისტრ ბატონ ჟან ასენბონს, რომელიც უკვე მესამედ იმყოფება თბილისში. წლევანდელი ვიზიტი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ეს არის პირველი ვიზიტი რიგის სამიტის შემდეგ ევროკავშირის წევრი საგარეო საქმეთა მინისტრისა. Და ასევე იმის გათვალისწინებით, რომ ლუქსემბურგი ამა წლის 1 ივლისიდან ხდება ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა, ამ ვიზიტს მხარდაჭერის, სოლიდარობის, თანამშრომლობის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. მოგეხსენებათ, რიგის სამიტმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ევროკავშირის ერთგულება სამეზობლო პოლიტიკისადმი, მძალობა ეს პოლიტიკა იყოს ფუნქციონალური და ასევე ის, რომ თითოეულ ქვეყანას გააჩნია აქვს სუვერენული უფლება აირჩიოს ევროკავშირთან ურთიერთობის განვითარების ამბიციური დონე და მიზნები. საქართველოს არჩეული აქვს ევროპული კურსი და ჩვენ განუხრელად მივყვებით ამ გზას. ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვანია, რომ მივიღოთ მაქსიმალური შედეგი ასოცირების ხელშეკრულების ამოქმედებიდან, განსაკუთრებით მისი ეკონომიკური კომპონენტის და სავაჭრო საინვესტიციო კომპონენტის გათვალისწინებით, ღრმა და გულისხმობს თავისუფალი ვაჭრობის კომპონენტს გულისხმობ და იმედი გვაქვს, რომ ლუქსემბურგი, როგორც მომავალი თავმჯდომარე ქვეყანა, მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ევროკავშირთან ჩვენი ურთიერთობების შემდგომი გაღრმავების პროცესში. ამ თვალსაზრისით ჩვენ განსაკუთრებულად გამოვყვეთ და გამოყავით სამიზო დიალოგის თემა. ამ დიალოგის დასრულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ჩვენი თანამშრომლობის დღის წესრიგში. მოგეხსენებათ, რიგის სამიტზე დაფიქსირდა კონკრეტული თარიღი, როცა ტექნიკური პროცესი უნდა დამთავრდეს. ჩვენ ვასრულებთ დარჩენილ რეკომენდაციებს. ის ბოლომდე იქნება რამდენიმე შეფასებული მისია, ასევე გამოქვეყნდება ევროკომისიის ანგარიში. იმედი გვაქვს, რომ ეს ანგარიში იქნება პოზიტიური და შემდგომი ნაბიჯები უკვე გათვალისწინებულია პროცედურით, რაც ნიშნავს მომავალ წელს საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის შემოღებას ევროკავშირში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტმა ქვეყანამ მოახდინოს დარჩენილმა ქვეყანამ, ამჟამად იცით 22 ქვეყანა, რომელიც რატიფიკაცია მოახდინა ასრულების ხელშეკრულების და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ლუქსემბურგის თავმჯდომარეობის დროს დარჩენილ ქვეყნებიც ამ პროცესს დაასრულებენ და ეს იქნება ნამდვილად მნიშვნელოვანი პოლიტიკური სიგნალი, რომ ევროკავშირსა და საქართველოს შორის ჩამოყალიბდება ახალი სოლიდური, სოციალურად განსხვავებული სამართლებრივი ჩარჩო პოლიტიკური ასოცირების და ეკონომიკური ინტეგრირებისთვის. ჩვენ ასევე ვისაუბრებთ, რომ მნიშვნელოვანია თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობების უფრო ეფექტური გამოყენება. ლუქსემბურგი საქართველოს უმსხვილეს ინვესტორთა შორის მეხუთე ადგილზეა და მნიშვნელოვანია, რომ ეს ტენდენცია შენარჩუნდეს და ასევე განვითარდეს. ჩვენ ხაზი გაუსვით, რომ საქართველო, როგორც მნიშვნელოვანი სატრანზიტო ქვეყანა ევროკავშირის ენერგოუსაფრთხოებაში, აგრძელებს ამ როლის წარმატებით გაგრძელებას და მაქსიმალურად ჩართულია სამხრეთი კორიდორის პროექტში, რომელიც იმედი გვაქვს იქნება მალე ფუნქციონალური. და ამასთან ერთად კიდევ ერთი თანხვედრა ჩვენ დღის წესრიგში, ლუქსემბურგის თავმჯდომარეობის პრიორიტეტი გახლავთ კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული საკითხები და აქ ჩვენ შევთანხმდით, რომ გვექნება უფრო მჭიდრო კოორდინაცია პარიზში დაგეგმილი საერთაშორისო კლიმატის ცვლილების კონფერენციაში მონაწილეობასთან დაკავშირებით. დასაკვირველია, ჩვენი საუბრის ძირითადი მნიშვნელოვანი თემა იყო ასევე ნატოში ინტეგრაცია, ჩვენი გეგმები
და საქმიანობა უელსის არსებითი პაკეტის განხორციელებასთან დაკავშირებით, ასევე ჩვენი მისნები და ამოცანები შემდგომი ეტაპისთვის, ვარშავის 2016 წლის ნატოს სამიტისთვის. ჩვენი საუბრის თემა ასევე შეეხო რეგიონალურ გამოწვევებს და ასევე საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიების ირგვლივ შექმნილ მდგომარეობას, რუსეთის მხრიდან ოკუპირებული ტერიტორიების ცოცავ ანექსიას, ადამიანთა უფლებების რეგულარულ დარღვევას ოკუპირებულ ტერიტორიებზე, განსაკუთრებით საერთაშორისო მონიტორინგის არარსებობის ფონზე. ამ მიმართულებით ძალზედ მნიშვნელოვანი იყო, რომ ბატონიშანი იმყოფებოდა პირადად საოკუპაციო ხაზზე და იგი ადგილზე გაეცნო შექმნილ სიტუაციას, ის იყო სოფელი ხურვალეთი და საოკუპაციო ხაზი. ჩვენი გამხილვის თემას წარმოადგენდა ასევე საქართველოსა და ლუქსემბურგს შორის თანამშრომლობის განვითარების და გაღრმავების საკითხები. მიგვაჩნია, რომ ჩვენ ქვეყნებს ურთიერთობებს გაღრმავების საკმაო პოტენციალი აქვს, როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ განათლების კულტურულ სფეროებში და ჩვენ მზად ვართ ამ მიმართულებით ინტენსიურად ვიმუშაოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩემ კოლეგას, კიდევ მხარდაჭერისთვის, ვიზიტისთვის და სამომავლო თანამშრომლობის ძალებისთვის. დიდი მადლობა. Thank you, Tamara. So I am very happy to be received by Tamara Paushashvili. I saw already the Prime Minister this morning and I will see also the President at the meeting with Tamara was certainly the most important in substance. The first thing is Luxembourg, yes, we have, it will be the 12th time that we have the presidency of the European Union. You know that we are not the biggest country in Europe, but we have a certain experience in Europe, and we are situated between the German and the French culture, and so we need a bit, also this English culture to avoid Brexit during our presidency. So it will be very clear we will no Brexit and no Brexit. We want to continue as good Europeans and try to do our best. Concerning Georgia, I personally, and I think it was the highlight of my visit here to see this occupation line, this village. I think that it is not only a political disaster if you have to elevate the fence, but it's also a humanitarian disaster. And during our presidency, I will have the opportunity to be in Moscow, and I will try with my colleague Sergei Lavrov to explain if you see this, above all the humanitarian, yes, I said disaster, it is a disaster, how can we have a solution for this thing in our city and but also in Abkhazia. So the implementation of the association agreement, I think it's very important for the Europeans and also for your country. And my advice is to really do everything you can do, be very performant and to have arguments that this is not the end of the relation between Georgia and the European Union. So, yes, we need time. We need also a little bit time still in Europe. As I heard, 24 countries ratified, some more have to ratify, and in our presidency we will push these countries who have not yet ratified in this direction. On visa, it's clear, you said it, Tamara, not everything depends on the presidency, it depends also a little bit on the Commission. And the first step was well done, the second step I think will be well done too. And if it is possible at the end of our presidency to give a push in the good direction, we will do it, that the principal decision will be taken during our presidency. So on the UN, I think we have been with you, Tamara, in this General Assembly resolution.
solution, and we will stay also with you. Let me say a few words about our presidency. I think that you know that some countries on this earth have still this AAA. Luxembourg is one of these countries. I don't know if this is a real criterion, but it means something. So, and in our presidency, we have the aspiration to have not only AAA for banks and for financial centers, but also on the social dimension. We know that in the European Union, in a few countries, in some countries, we have really huge unemployment, and the European Union, we spoke about this with Tamar and with our colleagues, we have some problems at this moment. And one of the problems is that it is difficult in the European Union today to explain sometimes the essence of the Union. 10 years ago this was not a problem, but today it is a problem. And you know also that, for instance, the European Parliament, we have more than 200 members of the European Parliament who want to destroy the European Union. They do not want the European Union. So we have to fight, and this European Union is like democracy, it's not a perpetual government. So we have to be engaged, and we will try to give our best in the next 6 months. Another point that you mentioned is the COP21. It's important. As Luxembourg, we have to make the coordination between the positions of the European Union. If you have 28 countries, yes, you can put them under the head of a union, but we have still 28 positions. So we have to bring them together, and then we have to cooperate with important countries like India, China, Russia, and so on, the United States, to find a way out. Another issue, and we speak unfortunately a little bit less than this, is everything what will happen on the development policy. We will have in New York this summit, the post-2015 summit, where we speak about millennium goals, and here too, the Luxembourg presidency has to play a role. So I don't mention TTIP, a very complicated subject. There's a lot of criticism in the European Union, other important things, but as Luxembourg, as a country who knows the European Union, we know also what we have to think about Georgia, about the countries in this region. They need our help, but I think if we as European Union can help Georgia, it would be also in the interest and in the honor of the European Union.